მიუხედავად იმისა, რომ ამნისტია ცალსახად ჰუმანური აქტია, ოპოზიცია მის პოლიტიკური დებატების თემად მაინც აქცია. დეპუტატი არჩილ გორდულაძე უპასუხობს ჩვენს კითხვებს ახლა ამ თემაზე. მოგესალმებით, ბატონო არჩილ, მადლობ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ევროსაბჭოს ანგარიშის თანახმად, საქართველოში პატიმრების რაოდენობა არ შეესაბამება ევროპულ სტანდარტს. Ну, ერთ-ერთი აქცენტი ამაზე პრემიერმაც გააკეთა დღევანდელი გამოსვლისას. თუმცა ამნისტია მაინც წინასაარჩევნო პერიოდს ემთხვევა. მიუხედავად იმისა, რომ ამნისტია ითვლება ჰუმანურ აქტად, ყოველ შემთხვევაში საქართველოში ის გახდა, როგორც უკვე აღნიშნე, პოლიტიკური დებატების საგანი. მაშინ მოდით ამ თემით დავიწყოთ საუბარი. აი რატომ მაინც საარჩევნო ამნისტია და არა მაგალითად არჩევნების შემდეგ? მოგესალმებით, მადლობა გეტყვით მოწვევისთვის, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, პრემიერმა და ჩვენმა გუნდის ლიდერებმა არაერთხელ განაცხადეს, რომ მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის სტანდარტების, ევროკავშირის სტანდარტებთან მიახლოება. ერთ-ერთი ნათელი მაგალითი არის პატიმრების რაოდენობის შემცირება. ამისათვის ერთ-ერთი ნაბიჯი არის ამნისტიის სახით წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, შეეხება იგი რამოდენიმე ათას ადამიანს, ათას მსჯავრდებულს გვაქვს. ისეთი უპრეცედენტო მაგალითები, როგორიც არის მაგალითად 1-6-ით დანიშნული მსჯავრის შემცირება, ასევე პირობითი მსჯავრის ადამიანების პირობითი მსჯავრის 1 წლის შემცირება, რაც მიზნად ისახავს, რომ პრემიერის ნათქვამი ევროპულ სტანდარტებთან ჩვენი მსჯავრდებულების რაოდენობის მიახლოვა იყოს, რა თქმა უნდა, მიღწეული. რაც შეეხება ჩვენს ოპონენტებს და მე მათ ოპონენტებს ნაკლებად ვუწოდებს, ინ ჩვენი ოპონენტები კი არა, ჩვენი ქვეყნის საქართველოს ოპონენტები არიან. ხშირად ამბობენ ისეთ ტყუილებს, ნუ ესეც კიდევ ერთ-ერთი ტყუილი არის, რასაც ამბობენ ამნისტიის პროექტთან დაკავშირებით, რომ თითქოს არჩევნებთან არის დაკავშირებული. ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე რამდენიმე თვეა ამნისტიის პროექტზე მიმდინარეობდა მუშაობა და არა მარტო ამნისტიის პროექტზე. როგორც გითხარით, ეს არის ერთ-ერთი ნაბიჯი მსჯავრდებულთა რაოდენობის შესამცირებლად. ამას თანსდევს და რა თქმა უნდა მოყვება კიდევ ჰუმანურობის პრინციპიდან გამომდინარე, ადამიანზე ორიენტირებული პოლიტიკიდან გამომდინარე, იმ პოლიტიკის კიდევ უფრო დახვეწა, რომელიც გვაქვს დანაშაულის მიმართ, დანაშაულების მიმართ მათი რესოციალიზაციასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამიჯად მათი ესეთი განცხადებები არ გვიკვირს, ჩვენ ის უფრო გვიკვირდებოდა, რომ რაიმე კარგი ეთქვათ. მე მგონია, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წევრები იქნება თუ მათი დაშრული თუ შეკრებილი პარტიები რაიმე კარგს თუ იტყვიან ქართულოს ნებაზე, მაშინ უნდა დავფიქრდეთ, რომ რაიმე სუც და შეცდომას ხო არ ჩავდივართ. ეს სამწუხაროდ არ არის გასაკვირი, რასაც ისინი ამბობენ. ერთი ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ეხლა ამბობენ, რომ წინასაარჩევნოთ არის გაკეთებული ამნისტიაო და არჩევნების შემდეგ რო გაკეთებული იყო, მე რიიტყოდნენ, რომ აი ნახეთ, დაპირდნენ ხალხს და მიაცემენ ეს ქართულოს ნებისთვის ხმა და აი ამიტომ დანაპირებს უსრულებენ და ამნისტიას აკეთებენ. და ყველაფერს თავი დავანებოთ, 2025 წელსაც არის არჩევნები, როგორც ისეთ თვითმართველობის არჩევნები არის. მაშინ 2025 წელსაც არ უნდა გავაკეთოთ ეს პროექტი და არ უნდა ვიზრუნოთ იმისათვის, რომ პარტიმართა რაოდენობა ევროპულ სტანდარტებამდე მივიყვანოთ. მაშინ კიდევ ერთი წელი უნდა გავწეროთ და მე მგონი ჩვენ არ უნდა მოусმენ და არც უსმენთ იმ ადამიანების საუბარს, რომლებიც დავალებებს გარედან იღებენ ქართული ქვეყნის ინტერესისთვის არაფერს არ დგამენ. პირიქით, ყოფითეული მათი ნაბიჯი და მათი ქმედება მიზანმიმართული არის იმისათვის, რომ როგორმე ჩვენი ქვეყნის განვითარება და დასავლეთის კარგა პრაქტიკასთან დაახლოება შეფერხდეს და აქედან გამომდინარე ვერ გავჩერდები ჩვენ მათი მოსმენას ნამდვილად არ ვაპირებთ, ჩვენ ვაპირებთ, რომ გავარ მოხორცეულოთ ყველა ის ქმედება, რომელიც ხალხისთვის არის და ჩვენი საზოგადოებისთვის არის მიზანშეწონილი. ბატონ არჩილ, აი პრინციპი, რომელთაც ხელმძღვანელად ამ კონკრეტულად ამ ამნისტიაზე მუშაობისას, აი პრემიერმა ეს განაცხადა, რომ ამნისტია უნდა მივიღოთ კონკრეტული ამ მიზნით, მაგრამ ეს არ უნდა გახდეს მაგალითად მეორე საკითხისთვის დამაზიანებელი, როგორც არის საზოგადოებრივი უსაფრთხოება. აქედან გამომდინარე არი აი ეს რომ განგვიმარტოთ, აი აქ ოქროშუალედი როგორ აერჩია მართლმა ძალამ. რა თქმა უნდა, როგორც პრემიერმა განაცხადა, ორი მთავარი პრინციპი იყო დასახული მიზნისთვის და როგორც გითხარით, ამნისტია ერთ-ერთი საშუალება არის, რომ პარტიმართა რაოდენობა შემცირდეს და ევროპულ სტანდარტებს დაუახლოვდეს. ეთაპობრივად, რა თქმა უნდა, პირველი ეს იყო, რომ მათ რაოდენობა უნდა შემცირებულიყო, მაგრამ არა იმდენად და არ უნდა შეხებოდა ისე დანაშაულებს, რომლებიც საზოგადოებრივ უსაფრთხოებას ეჭვქვეშ დააყენებდა და გააზრდიდა კრიმინოლოგიურ მდგომარეობას. ამიტომ, როდესაც ამ პროექტზე მუშაობდით, მთავარი აქცენტი იყო, რა თქმა უნდა, გაკეთებული დანაშაულის სიმძიმეზე და დანაშაულის ხასიათზე. შესაბამისად, დანაშაულები, რომლებიც შედარებით უფრო
ნაკლებად საფრთხის შემცველი არის საზოგადოებისათვის, უფრო მეტი სიმსუბუქით და უფრო მეტად არის ამნისტიაში გათვალისწინებული, მაგალითად არის გათვალისწინებული, რომ სულად თავისუფლდებიან, ნახევარი მჟავრის ნახევრისგან თავისუფლდებიან, არის დანაშაულები, რომელიც უფრო მძიმე ხასიათის არის გამორჩეული და ამ შემთხვევაში გვაქვს 1/4 შემცირება და კიდევ ერთხელ ერთი უპრეცედენტო ნაწილი, რომელიც არასდროს არ ყოფილა არც ერთ ამნისტიის პროექტში, ეს არის მთელი რიგი მუხლები, 225 მუხლია დაახლოებით, რომელსაც შეეხება ამნისტიის პროექტი და 1/6 შემცირდება მჟავრი. ამავდროულად მარტო მჟავრდებულებს რომ არ ვისაუბროთ, კიდევ ერთი უპრეცედენტო ნაწილი არის გათვალისწინებული კანონპროექტის მიხედვით, რომ 7000-მდე პრობაციონერ შემცირდება ერთი წლით პირობითი მჟავრი. და ეს თავისთავად რა თქმა უნდა, ანუ არასრულად, არამედ 1 წლით მოხდება შემცირება. დიახ, და ამასაც თავისი ახსნა აქვს, თუ რატომ ადამიანები, რომლებიც უკვე თავიანთი პირობითი მჟავრიდან გამომდინარე არიან, აქვთ უკვე გავლილი სხვადასხვა ეტაპი, მათი რესოციალიზაცია უფრო მაღალ ხარისხში არის, ამისათვის მათ მიეცით საშუალება, რომ გათავისუფლდეს, შემცირებოდათ მჟავრი 1 წლით და ამავდროულად იმ საჯარო მოხელეებს, რომლებიც დასაქმებულები არიან და რომელთა დავალებას და რომელთა საქმიანობას არის მიზანმიმართული, რომ დამნაშავეების რესოციალიზაცია მოხდეს, ეს კიდევ უფრო მაგაზდის მათ ეფექტურობას, გამომდინარე იქიდან, რომ მათ შეეძლებათ უფრო მეტ ადამიანთან მოახდინონ უშუალო კომუნიკაცია. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რატომაც 7000 ადამიანს შევახეთ ეს სულები. კი ბატონო, ამნისტიასთან დაკავშირებით პოლიტიკურ ნაწილს შევეხოთ, მაინც პოლიტიკურ განცხადებებს და პოლიტიკურ ქვეტექსტებს. აი, სააკაშვილს არ შეეხება ამნისტია. ესე მოხდა თუ ეს იყო გამეზნული? ასეთი კითხვაც არსებობს. სააკაშვილს, მიხეილ სააკაშვილს გულისხმობთ, ხო? ალბათ არაზნების ხელმწიფეს, რომელსაც არაზნების კონტეინერით გადმოკვეთა საზღვარი, ხო? ხო, ნუ ცოტა რთულია ალბათ, რომ ვილაპარაკოთ მიხეილ სააკაშვილზე და მისი მასთან დაკავშირებულ სასჯელებზე, იმიტომ რომ ადამიანურად შეუძლებელია, რომ ვისაუბროთ მასზე ემოციის გარეშე. მე მგონი სისხლის სამართლის კოდექსში მუხლი არ დარჩენა, რომელიც ამ ადამიანს დარღვეული არ აქვს, რომელიც ბრალდებული ან მჟავრდებული არ არის. და ეს ადამიანები, რომლებიც მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით საუბრენ, სამწუხაროდ ჩვენს მოსახლეობას არაცნობიერ ინფორმაციას, რა მუხლებით არის ეს ადამიანები მჟავრდებული თუ ბრალდებული და რა კატეგორიის მუხლებს ეხება, ხო? აი, მაგალითად, რო ვთქვათ კორუფციასთან დაკავშირებულს და სამოხელეო დანაშაულს, თქვენ აი წარმოიდგინეთ, ერთი წამით მაინც წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ამნისტიის პროექტში გაგვეთვალისწინებინა ისეთი მუხლები, რომლებიც კორუფციას და სამოხელეო დანაშაულს ეხება. ხომ წარმოგიდგენიათ, ეს ადამიანები რა ამბავს ატეხდნენ და რა სიტყოდნენ, რომ აი ნახეთ, თავიანთი ხელისუფლების დროს დაკავებული ადამიანების გამოშვება უნდათო, ხო? და ამ სპეკულაციებში გადავარდებოდნენ და ამ დროს მიხეილ სააკაშვილი არის ასეთი მუხლებით მჟავრდებული. ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა პიროვნულად კონკრეტულ შემთხვევაში რომელი მუხლით რომელი ადამიანი არის მჟავრდებული. მთავარი არის დანაშაულის ბუნება და დამოკიდებულება და სახელმწიფო პოლიტიკა ასეთი სახის დანაშაულების მიმართ როგორია. რა თქმა უნდა, უმკაცრესი არის კორუფციასთან ბრძოლა, უმკაცრესი არის სამოხელეო დანაშაულთან, სიცოცხლის მოსპობასთან, სქესობრივ დანაშაულებთან. მაშინ აი რა პრინციპით უნდა ავიდეთ? უნდა ავიდეთ ადამიანების პიროვნულად სუბიექტური გადაწყვეტილებები უნდა მიიღოთ, თუ ობიექტურად უნდა გვემსჯელა დანაშაულებთან დაკავშირებით? ხო, ცალსახა რა თქმა უნდა ობიექტურობაზე. რა შეეხება სუბიექტურ გადაწყვეტილებებს, ეს მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტად წოდებული სალომე ზურაბიშვილს უფრო ეხება, მიემართება, რადგანაც მის ხელში არის, რომ კონკრეტულ ადამიანებზე იმსჯელოს და მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილებები და არაერთი პოლიტიკური გადაწყვეტილება და პოლიტიკურად მოტივირებული შეწყალებები გვინახავს მის მიერ. აი, შეწყალებებთან დაკავშირებით თქვენ ეხლა სალომე ზურაბიშვილი ახსენეთ და მისი დისკრეციული უფლება შეწყალების თაობაზე ცოტა ხნის წინ სახალხო დამცველმა უკმაყოფილება გამოთქვა შეწყალების მექანიზმთან დაკავშირებით, ისევე როგორც პირობით ვადამდე გათავისუფლების მექანიზმის მუშაობასთან დაკავშირებითაც. აი, ამ მიმართულებით რა კომენტარი გექნებათ? პირველ რიგში, პირობით ვადამდე გათავისუფლების მექანიზმთან დაკავშირებით გაქვს ამდენ პასუხს. რა თქმა უნდა, გვაქვს განსხვავებული მოდელი, როგორც იყო, განსხვავებული არის დამოკიდებულება მჟავრდებულების მიმართ, ვიდრე ეს იყო 2000-2012 წლებში, იმიტომ რომ ისიც თქვენ რომ როგორი დამოკიდებულება იყო, როგორი საშნელ პირობებში უწევდათ ადამიანებს, რამდენი პრობაციონერი ყავდა, რამდენი მჟავრდებული იყო ამ ქვეყანაში და ზოგადად რა ვითარება იყო ამ დროს, რა ვიცი, ალბათ ჰიტლერს და გებელს თვალზე ცრემლი მოადგებოდათ და სიამაყით აღნიშნავდნენ
ისეთ ქვეყანა აღშენეს ზუსტად რომ მიხეილ სააკაშვილის დამკაშება. Რა თქმა უნდა, რადიკალურად შეცვლილი არის მდგომარეობა 2012 წლის შემდეგ. Მაგრამ ჩვენ არ ვართ მაყოფილები, რა თქმა უნდა, ვერ ვიქნებით მაყოფილები, ვერ ვიტყვით იმას, რომ ყველაფერი იდეალურად არის და რა თქმა უნდა, არსებობს განვითარების და სრულყოფის საშუალებები და აი მე რომ საუბრობდი ზუსტად რომ ერთ-ერთი ნაბიჯი ამნისტია და სხვა პოლიტიკის დოკუმენტებში უნდა ანუ ვავითაროთ და განვახორციელოთ ნათქვამი, რაც პრემიერის მიზანიც არის, ზუსტად აი ამას ეხება, რომ ამ ნაწილში შეგვიძლია არის სივრცე, რომ რა თქმა უნდა კიდე უფრო მეტი წარმატები დავხვეწოთ არსებული პრაქტიკას, რაც შეეხება პროფესიონერებს, მაგრამ რაც შეეხება პრეზიდენტს, ცალკე საკითხი არის რა ადამიანებს და რა კონტექსტიდან გამომდინარე ისყალებს, ნუ ცოტა არ იყოს ღრმილის მონგრელი არის, სასაცილოა სატირალი რომ არ იყოს ადამიანები, რომლებიც უშორის სიტყვებით ლანძღავდნენ და პირდაპირ რეზიდენტს ეძახდნენ და უწოდებდნენ, რომ წარმოუდგენელი არის საერთოდ, მე ვერ გაკადრებთ ვერ თქვენ და ვერ ჩვენს საზოგადოებას, რომ ეს სიტყვები თქვა, რასაც მას უწოდებდნენ და მე აღმოჩნდა, რომ თურმე შეიცვალოს და გვაქვს გონივრული ეჭვი ჩვენს და საზოგადოებასაც, რომ ეს არ უნდა იყოს მისი ერთპიროვნული გადაწყვეტილება და იგი უნდა ასრულებდეს, რა თქმა უნდა, გარე ძალების მიერ მიღებულ დავალებებს. გასაგებია, კარგი. რა მხოლოდ ამ შემთხვევაში, მაგრამ მათ შორის. გასაგებია, დიდი მადლობა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის მოადგილე არჩილ გორდულაძე საუბრობდა პირდაპირ.